მოდით ვნახოთ, რა გაგახარებთ უახლოესი ერთი თვის ვადაზე. რა გაგახარებთ? ის რომ დაძლევთ თქვენს სიმარტავეს, დაძლევთ თქვენს სულიერ მდგომარეობას, სადაც ამ წუთას ჩაკეტილი გაქვთ და გადახვალთ უფრო დადებით ენერგიებში, სადაც შეძლებთ უფრო მეტის გაკეთებას თქვენი ცხოვრებისთვის, ხო, მეტი ფინანსური რესურსი, მეტი სულიერი მდგომარეობა, მეტი თავის მოვლა. გაგახარებთ ის, რომ ის მდგომარეობა, რაშიც ეხა იმყოფებით, დასრულდება, გაივლით ძალიან დიდ ტრანსფორმაციას და უფრო გონივრები გახდებით, ხო, უფრო სწორად გეცოდინებათ, საით მიდიხართ, რას აკეთებთ. გაგახარებთ ადამიანი, რომელიც შეიძლება თქვენზე ასაკით პატარა იყოს, მისი ნაბიჯები თქვენდამი, ანუ ყველაფერი, რაც დღესდღეობით არის, დამთავრდება.